ფოტოს მისამებაზე ძალიან დიდოს არ დავკარგავ, იმიტომ რომ ეხა ძალიან თვალსაჩინო დაიწყება რამდენიმე წამში, უკვე წვიმს, მაგრამ მიხვდით სადაც ვართ. ეს არის დინამო, სადაც დღეს დაუბივართ ყველა ერთად იმისთვის, რომ მივიღოთ მონაწილეობა Wings for Life Run-ში, რომელიც ზურგის ტვინის დაზიანების გამორთებისთვის ხახას აგროვებს და რომელიც არის რა თქმა უნდა საქველმოქმედო. შესაბამისად, დღეს აქ დავრბივართ მე და ჩემი მეგობრები და ყველა ის ადამიანი, ვის დარეგისტრირდა, ასევე არის Red Bull-ის თიმი, ასევე ვართ ყველანი, მაგრამ რა გინდა, მზე არ არის. მაგრამ დღეს ექსტრემალური სირბილი გვექნება, ეხლა გადავიდეთ გადახურულში, იმიტომ რომ დაცხო ძალიან. მეგობრებო, მე მგონი აქ სირბილი ქველმოქმედება კი არა, უბრალოდ გმირობა იქნება დღეს, ამიტომ მე მაინც ვაპირებ სირბილს ყველა ვარიანტში ვირბენ, უბრალოდ ცოტა გართულებული პირობებით. მაგრამ არა უშავს. ცუდია ის, რომ ტელეფონის ტარება გვიწევს და პრიმაში შანსი არის დასვლების, მაგრამ არა უშავს. პარკში გავახვალ და ჯიბეში ჩავიდე. მაინც ნახეთ. მოკლედ ადრე დავსვლდებით უკვიან აზრი არა, ამიტომ ნენელა გავალ მე. დავიწყებ გადავხედავ სტარტის ადგილს შევარჩევ და აი აქედან გავაგრძელებ საუბარს, იმიტომ რომ უბრალოდ წარმოუდგენელია რაიმე ტექნიკით აქ გამოყვიდე და გადაიო. იმედი მაქვს არიან ვიღაცეები ჩემსავით, ვინც ამ წვიმას არ შეუშინდებიან და მაინც ირბენენ, იმიტომ რომ არ ვიცი იდეაში ამისთვის ვარ მოსული და ეხა ეს რომ გადავდოთ და წვიმას შეუშინდეთ, მე მგონი რომ ძალიან უსამართლობა იქნება. წინა წლებში როგორც იცით, არ ვიცი ბლოგიც გექნებათ ნანახი ალბათ, სირბილი იმართებოდა კახეთში, ორგანიზებული ივენტში მონაწილეობდით, ბევრი სხვადასხვა ადამიანი, 7000-მდე ადამიანი რეგისტრირდებოდა ხოლმე. წელს ესეთი სიტუაციაა, კოვიდიდან გამომდინარე ყველას მოგვიწია აპლიკაციით რეგისტრაცია და შესაბამისად აპლიკაციით სირბილი და არ არის არავინ შეზღუდული სირბილის ლოკაციაში, ანძილში და ასე შემდეგ. ასევე უნდა აღნიშნო ის, რომ საქართველოში სირბილის კულტურა როგორც ესეთი ძალიან არ გვაქვს. მაგალითად პოლონეთი ერთ-ერთი პირველია თურმე ამ კულტურის და რაღაცა ზოგადად სირბილის მიმართ და რაღაცა ეს განსხვავებული აქტივობა კი არ არის ადამიანებისთვის, მაგალითად სირბილი დილაობით, არამედ რაღაცა როგორც ჭამა და ასე შემდეგ იგივენაირად ჩოულებები გადიან, დილი დარბიან და შესაბამისად ყველაზე დიდი ჩართულობაა როგორც Wings for Life-ში, ასევე სხვა ნებისმიერ სარბოლო ანუ მარათონებში. ჯერჯერობით კაცი გავარდა წინ, მაგრამ ბევრი აქვს აქ ნარბენი და მიჩეულია ეს ყოფა. მეგობრებო, ასის მარტო კონტრასი ცოტა წინ ვარ, ამიტომ ცოტა გულს მოვითქვამ. თავიდან გადავწყვიტე რომ კაცის ტემპით მერბინა. კაცი ვინც არის ცით დახარ ნაკრების რაგბის ნაკრების მობილი წევრი და ასე შემდეგ და მე ამას გაუკაშავდი არ ვიცი მე რა დედა მეტერზე ვარ თუ კილომეტრზე ვარ მარა სირბილი ჩაკეს პორტი ფიტნესი შვიტნესი დრიფტი ასე შემდეგ ყველაფერია სირბილი ჩაკეს პორტი. რომელიც არის დანიელი, რომელიც ჩემი ხათვით ზარბის აქ უკვე მეორე წელია შემომიერთდა და არ ჩერდება. ეს არის მაგალითი. დანიელი ტიპის მოწერი არ არის, რა ასეთი გამწერი ყავს ჯერ. YouTuber-ია კაცი, ასე ერთი გამწერი ყავს და გამოიწერეთ. კილომეტრი 2 კილომეტრი ნახევარში მანქანა GoPro-ს დაჭერის თავი არ მაქვს, ამიტომ იოანე მორბი შეთანხმდა. რამდენი კილომეტრი? 10 ზემეთ. მალადეც, აი ესეთი მაგარი გუნდისტორები მიყავს. რამდენი კილომეტრი? 14 ზემეთ. 14 ზემეთ?
მალადიც. აი პროფესიონალიზმი დაშובה. მეგობრებო, პატარა შეცდომები მაქვს სირბილში, იმიტომ რომ ფეხი მყესი მკივა ცოტა. ამასობაში მადლობა უნდა გითხრათ, რომ უყურებთ ვიდეოს. ასევე შეამჩნიეთ ალბათ, რომ ყოველ დღე იდება ვიდეოები ჩემს YouTube აღზე და ესე გაგრძელდება. კაი ხანი. გამოიწეროთ YouTube არხი, გააქტიროთ ზარეზღილაკი. ჩემი გუნდის გარდა დარბის World Class-ის გუნდი, რომელიც ასევე ჩემი გუნდია. დღეს ერთად დავრბივართ, ძალიან მაგარი შედეგი უნდა დავდოთ. გუკა. ხორნებდები. ساعتی داور بود چطور که دیگاوی دارد دایی چه سیر بیلی میگامو به تیشه هم کالا پرس رو گرسو به ناخید ცხრა და 16-ზე, თუმცა ჩვენი გუნდის 3 წევრი, 4 წევრი ჯერ კიდევ დარბის. გიორგი ნადარაი არის პირველზე, რომელიც უკვე 22-23 კილომეტრზე არის. აქეთ გოგოები, ჩვენი გმირი გოგოები, რომლებმაც ირბინეს. აბა რამდენი ირბინე, ნანა? 6 კილომეტრი. ნანა მირბინა 6 კილომეტრი, ოღონდ მობილური დაუჭდა და მაგითო გაჩერდა, რო იცოდეთ. კიდე შეეძლო. ქრისტესია ვარ ირბინა. მარიკო. 6 კილომეტრი. მარიკომაც 6 კილომეტრი ირბინა, ბარბარე სად არის? მეშვიდე გაუჩნდა. მართლა? მე ვარ მე-4 ადგილზე, პირველი 3 ადგილი დარბის და ბარბარე არის ჩემს მეორე, ანუ მე-5-ეზე და მოკლედ ყველა ფერმა მე მგონი კარგად ჩაიარა. ცოტა ეს წვიმა და მე არ ვინე ხახ შანსი მივეცი მეთქი რაღაცა. ყველგან ხო ეს იგებს ხოლმე რა და ეხა გადავწყვეტეთ რომ და იოანე კიდე სხვათა შორის იოანეს კაი დამსახურებულია აქ იმდენი ირბინა ჩვენი ჩელენჯის დროს. თუ გახსოვთ მიშო და იოანე გაწყდნენ აქ იმდენი ირბინეს. ეხა ნახოთ მოკლედ რა მოხდება. გიორგი ნადარაია რომელიც პირველზეა, პროფესიონალი მორბენალია. შეანელა ნახოთ აბა რა ხდება. ფეხებს ეღარ გძნო. ო მე გვირდები და მოკლედ ამიკომ უკვე ირბინა რამდენი? ეხა მაქვს 20. ამიკო 20 კილომეტრზეა მეგობრებო, ანუ მე გავჩერდი რამდენი ხანია და ეს კიდე დარბის. სამი ადამიანი დარბის კიდევ, აი გიორგიც წამოგვეწია. გაგვიმართლა რომ ესეთი მაგრები ყავს გუნდში. შემდეგი რამდენზე ხარ? 19, ანუ 20 ხდები. მიდი მიაწექი და ნადარაია მიფრინავს. არ მკითხავ. დაცხო წვიმა გავიტეხე მოწება, ძალიან ძლივა. უუ, დაცხო, დაცხო. ამასობაში გიორგი გვიახლოვდება, რომელიც უკვე 30 კილომეტრს ხურავს და წყალი უნდა მივაწოდოთ. მე რამდენი წლებია ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მაგას არავინ არ თვლის თავარია 10-ში არის, რომელიც საქართველოში დადის. მიდი გიო მიაწექი. მოკლედ გიო გავიდა მე-3 ადგილზე, ვინა 22 კილომეტრი და 25 თუ არ ვცდები. ხო, რაღაც ეგრე არის. და ნუ მოკლედ ძალიან მაგარი შედეგია. სოფლიო რბენაზე რამდენ ირბინე წახანდე? პირველად ირბინე. ზოგადად დარბი ხარ ხოლმე? ხო, ანუ საერთოდ სპორტმენი ვარ ჯუდოისტი და მიწებს რო არ ისი და სერიოზული როგორც ასე. ძალიან მაგარია, გამიხარდა რომ მოხედი გილოცავ და ნახოთ ეხა ესენი რას იზამენ. როგორ შემატკივრობთ ჩვენ გუნდელებს? დავაი. ხო, ნიკა მოკლედ დარბის ჩემზე დიდი ხანია, სოფლიო რბენაზე სულ გონი რას დაიწყო, ხო? კი, პირველი. ხო, და პლუს თუ ხართ ნამყოფი იქ კახეთში, გემახსოვრებათ როგორ გამხნევებს. მაგრამ ეს ვინ ყოფილა ეს ოხერი? მე ვეუბნები რომ გაეშვი მეთქი ამ ყველაფერს და სირბილში გაეშვი მეთქი ამ ვიდეოებში არაფერი არ ვიყვი მეთქი და სირბილი 9 და დაიწყო აღარ გაჩერდა. ხო, და საოცარი შორის გულშემატკივრობასო ძალიან დიდი ისაა. ძალა მაგაში დავარწმუნდი რომ აქ რომ მოდიოდი ეს ატეხავდა ხოლმე ერთ ამბავს და ორი ერთი ორ მაგად მეძლეოდა ხოლმე ძალა რა. ასე რომ დღეს კარგი შედეგი დადო ბიჭუნა, მაშკარად მაგარი შედეგი დადო. კი, მაგრამ ჩემი გუნდის მაგარი ამაყი ვარ, იმიტომ რომ ყველა წავიდა და ჩემი გუნდის ორი წევრი ჯერ კიდე დარბის და მაგა მიხარია. ნუ ეს კარგი ხენი, ძალიან კარგი ხენი რო აქ ესე შეკრიბე მეგობრები. ხო. და 6 კილომეტრი და ცოტა მეტი, 26 და 18. ძალიან მაგარია, გილოცავ. დარბი ხარ ხოლმე? კი რა. სოფლიო რბენაზე გილბენი ახანდა ეს რბენაზე? პირველი რბენაზე.
და მაგარი მიხარია რომ ჩემს გუნდში ესეთი მაგარი ხალხი გაწევლიან და დღეს ჩვენთან ერთად იმბიეთ, იმიტომ რომ მიამაყება. შენ რა გეთქვა, რა ვიცი, ესეთ იმაში არ მიიღებ მონაწილეობას და უფრო მეტი მოტივაცია. კარგი, დაგვრჩა გიორგი და ვულ შემატკიროთ, აბა ნახარგან. საქართველოს მასშტაბით დარბის 7 ადამიანი და 7-დან 1 არის გიორგი. მოკლედ მეგობრებო, გიორგი არაპირებს გაჩერებას. მიდი გიო, მაგარია. ჩვენ კი უნდა დავაჯილდოთ მეორე და მესამე ადგილზე გასული ადამიანები. ხო, კიდე ერთი ადამიანი დარბის, ლუკა მალაზონია გიორგისთან ერთად, რომელიც სამწუხაროდ აპლიკაცია არ აქვს ჩართული და ვერ ვიცხვით რამდენი კილომეტრს დარბის, მაგრამ დარბის შეუჩერებლად და აუცილებლად უნდა დავაფასოთ მისი ეს თავდადებას. რა შეეხება ჩვენს დანარჩენ გმირებს, მესამე ადგილზე გასული გიორგი და ამიკო, რომლებმაც მოკლედ ირბინეს ძალიან ბევრი. ძალიან მიხარია, რომ ესეთი მაგარი გუნდი გამოგვივიდა და შედგა სირბილი. თან ყველაზე კარგი ის არის, რომ პირველად ირბინეთ ორივემ რა ვოლდრანზე და ძალიან ასწორებს. რაც შეეხება პრიზებს, ჩემგან სიმბოლურად მინდოდა გადამეცა საჩუქრები ჩვენ გუნდში მორბენლებისთვის. ეს დინამოს ფანშოპიდან ბრენდირებული ჰუდია და რამდენიმე აქსესუარი კიდე, რომელიც შენ უნდა გადმოგცე. იმედი მაქვს, გამოიყენებ თან ახაც სივა და ბარემ შეგიძლია გადაიცვა გათბე და ამიკოს უნდა გადავცე ერთი შეკრა რედბული ჩემგან იმისთვის, რომ აი ესეთი თავდადებით ირბინა ჩვენთან ერთად. ძალიან მიხარია და გამოჩდით კიდე ხშირად, გვექნება ხოლმე რაღაცა ვიდეოები და აქტივობები ფიზიკური და ისეთ ხალხი ხართ, რომ არა ხართ ჩვენ დასაკარგი. აბა მაგრად. მე დავრჩები, დაველოდები, მეტი არ გავათენებ აქ გიორგის ლოდინში. მეგობრებო, მოკლედ საქართველოს ჩემპიონი ყავს საქართველოში ამ მომენტში დარბის ერთი ადამიანი და ეს ერთი ადამიანი არის გიორგი ნადარაია, ჩვენი გუნდის წევრი. ამიტომ ან მაგარია მოტივაცია მიეცა და უკვე დარბის ეხა. ძალიან მაინტერესებს რამდენი კილომეტრი დაეწევა ვირტუალური. ბოდით მიულაცეთ, მიულაცეთ. გილოცავ. მოკლედ შენ ხარ საქართველოში პირველი რა. ძალიან მაგარია, ირბინი ყველაზე მეტი. 40 კილომეტრი დაამრგვალა ხალხო, 40 და გამოიმარჯვა საქართველოში, რაც ძალიან მაგარია. მე ძალიან ამაყი ვარ პირადად მე, რომ გიორგი მოიგო და ყველაზე მეტი ირბინა საქართველოში ვოლდრანზე. მაგარია, გილოცავ. მოკლედ მეგობრებო, მე სკვადი და ნიკა გრიგოლია ერთად დავაჯილდოვებთ გამარჯვებულს. მიულოცავ კიდევ ერთხელ, გილოცავ. არა მარტო ჩვენს გუნდში გამარჯვებას. რამდენი წრე ირბინა? 100 წრე. 100 წრე მეგობრებო. და საქართველოს ჩემპიონია როგორც ჩვენი გუნდის ასევე, რაც ძალიან მაგარია. მე მინდოდა სიმბოლური საჩუქარი გადამეცა. ეს არის smart საათი, არ ვიცი ეგ დავაკავშირე რომ შეიძლება მე კიდე უკეთ გათრეკოთქო და ძალიან მიხარია რომ მოკლედ შემოგვიერთლე World Runs-დეც და ჩვენს გუნდშიც და ძალიან ამაყი ვარ ამ ყველაფრით რა. ეხა თქვენ ყველას კიდე მადლობა, მაგრები ხართ. აბა. აბა დროებით დავიშალეთ. გილოცავ კიდევ ერთხელ. და დიდი მადლობა მეგობრებო, რომ უყურეთ ვიდეოს, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი და ივარჯიშეთ. ჯანსაღი ცხოვრება. ძალიან კარგია.